მოგესალმებით, კაი ხალხს, მე ვარ საბა. ეს არის ჩემი Teveren Supreme, Teveren Fighter Supreme, პიკური სიმძლავრე 9000 ვატი. და დღეს პატარა რაიდის გადაღებას ვაპირე, მეგობრებო და მინდა გაგიზიაროთ თქვენც ამ მანძილის გადაღების პროცესი. A პუნქტიდან B პუნქტში გადავალ, ასე რომ ვთქვათ, წავალ. ეს იქნება B პუნქტი ნაძალადევი, ვიწყებ გლდანიდან. და უნდა მივიდე ნაძალადევის მეტროსთან. და ამ ყველაფერს მე თქვენ შემოგთავაზებთ და გადავიღებ თქვენთან ერთად. ხო, ეკიპირებით ვარ. უბრალოდ ჩაფუძს რა ვქნა, ვერ ვგუობ, მაპატიეთ, ჩაფუძს ვერ ვიკეთებ. ხო, და მოკლედ ცოტა ახლოდან დაგათვალიერებინოთ. აი ამ მონსტრს. აი ეს ლამაზად გამოიყურება. ეს ჩემი გაკეთებული არის. ამას ქვემოდან განათებები არ აქვს და ეგეც ჩემი გაკეთებული არის. ხო, მოკლედ ესეთ ლამაზ ვიძი არის ეს მონსტრი. კაი, ეხლა დავიმაგრებ მეგობრებო კამერას ტანზე და აბა გავუყვეთ გზას. წავედით. აუნთოთ ეხლა წითელი ფარები. Nice. ისე ვაქედან ჯობია. შეიძლებოდა ქერჩის ქუჩიდან, მაგრამ აქედან წავედი. ადრე ტორმუზების პრობლემა მქონდა და ეხლა მაქსიმალურად მოგვარებული მაქვს. მაგურას ფირმის როტორები დავაყენე, ეგრეთ წოდებული აპორნი დისკები და ძალიან მაგრად მუშაობს ჩვენი სამუხრუჭე სისტემა. სარკე ძალიან აუცილებელი არის, აი ძალიან აუცილებელი.
ეს არის ჩემი საყვარელი გზა. სულ ესე დავდივარ ხოლმე. მე მეგობრებო მინდა რომ ამ სკუტერის იმენა მთლიანი განხილვა გადავიღო. საქართველოში რა უკვე კერძო თბილისში ძალიან ბევრი ადამიანს აყავს ძალიან მაგარი სკუტერი, რომლის სიმძლავრე 8000 ვატიდან ზემოთ არის. ნუ ერთ-ერთი ჩემით შედის რა თქმა უნდა მაგათ სიაში. და მინდა რომ განხილვა გადავიღო უფრო დეტალურად. ვიცი რომ საინტერესო იქნება თქვენთვისაც, ვინც მოყვარულები ხართ ელექტროსკუტერების. მაქსიმალური ყურადღება, მაქსიმალური ყურადღება არის საჭირო. ერთი განათება ჩავუერთოთ. ეს გვეყოფა.
მედიტად ხელს არ შეუშვია ქვინეს. გავიდე, ნამდვილად არ შეუშვი. ცხერო ხარად უნდა. ამ ადგილას ყოველთვის ვაჩერებ ხოლმე, იმიტომ რომ ვიცი ხალხი გადადის და ცოტა მანქანისთვის აი ჩვენი ასე ვთქვათ სიჩქარე ასე რომ ვთქვათ აი შორიდან ჩქარა რომ მოდივარ ძალიან პატარა წერტილად ჩანვართ ხოლმე რა და არ არის რეკომენდირებული ისევ ჯობია რომ თქვენ თვითონ შეანელოთ არ გინდათ გარისკვა ესა ვობლინგი მაგრამ ვობლინგის მართვა შეიძლება აი ახლა მაღალ სიჩქარეზე ენერგია არ იყო კი არა და როგორ აუხსნა ну მოკლედ კონტროლერმა აჰა აი ესე მიწევს ახლა დაშლა 50 ამპერიანი 50 ამპერიანი დამცველები მიყენია და წარმოიდგინეთ აი ესეთი მაღალი ამპერები აქვს რომ ვერ უძლებს გადაეწვა 50 ამპერიანი დამცველი. ხო, ეს ზუსტად იმის ბრალია, რომ ანუ ძალიან მაგარი კონტროლერები უყენია და ძალიან მაგარ ამპერს გამოყოფს. ზუსტად მაგიტო აქვს ესეთი მაგარი სიჩქარე. არ გეგონოთ, რომ სკუტერი არის ასე ვთქვათ, გაუმართავი და უარგისი, არა, პირიქით.
დამცველები იმისთვის უყენია, რომ ზუსტად ის კონტროლერები დაიცვას. სუპირად რო ჩამოვიყანე 40 ამპერიანები ეყენა და ეგრევე დაიწვა. იმიტომ რომ არ არის გათვლილი ვთქვათ ესეთ სიჩქარეზე ასე რო ვთქვათ, რა ასე ბანალური ენით რო ვილაპარაკო. მერე დაუყენე 50 ამპერიანები და გამატარა დაახლოებით 2500 კილომეტრი. და აი ესეთი ერთი წუთი. ახლა ხო ჩალიჩოვდი და აი აი ესეთი დამდრაერი და გაუბედურებული არის. არა უშავს, მივიყვან ახლა სახში შეუცვლი ამ დამცველებს და იქნება ისევ ხოცი. ნუ მოკლედ მეგობრებო, არ დამთავრებულა ამითი. ერთადერთი ანუ ასე ვთქვათ პატარა ნერვიულობის ფონზე. აი ეს არჩევთ. NFC. ანუ NFC-ის გარეშე საერთოდ უკონტროლო არის სკუტერი და NFC როგორც ჩაუთა, ეგრევე ჩაიგდო. აჰა. ასე ვთქვათ, ამას ორი დაცვა აქვს. ანუ წინა ძრავს და უკანა ძრავს საკუთარი დამცველები აქვს. და წინა ძრავის გადავიტანე უკანაზე. ანუ ეგ მოქმედება გავაკეთე და მეგონა რომ არ ირთვებოდა რა და სინამდვილეში დამოუწყდა NFC-ს ჩართვა. და ჩაუერთო NFC და ჩაირთო სკუტერით ჩვეულებრივად. თანაც ჩემი ბრატიც შევაწუხე, კაცური კაცი არის ეს, მადლობა უღრმესი. როგორც დაურეკე, ეგრევე მოვიდა მანქანით, რომ დამხმარებოდა და წამეღო სახში. ეხლა შეიძლება ამ სკუტერით სიარული ჩვეულებრივად, უბრალოდ მარტო უკანა ძრავით. ამიტომ ეხლა გადავკეცავ ამ სკუტერს, ჩავდე მაინც მანქანაში და ეგრე გავაგზავნე გზას. მოკლედ ოჩაღი ბიჭი არის, ოჩაღი. აი, თქვენ კიდე აბა დაგემშვიდობები და ესეთი ვიდეოებიც ხანდახან საჭირო არის. მარტო ასე ვთქვათ, სკუტერის კაი მხარის დანახვა, ცოტა ისეთი თემა არის, ცოტა ისეთიც უნდა დავანახოთ რა, ხანდახან ჩეპებიც ხდება ხოლმე. ასე ვთქვათ, უნაკლო არაფერი არ არის, მაგრამ თავარი გამოსწორებადი არის. აი გასაქმე, სწორდება ყველაფერი. ამ შემთხვევაში შეუცვლი ამას როგორც კი დამცველს დაუყენებ 50 ამპერიანს ისევ და ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ მე ისევ რაიდების გადაღებას. ეხლა უკვე მართლა გემშვიდობებით, აბა ყოჩაღა და თქვენიც.